ორსულობის და მშობიარობის შემდგომი კამერები რა უნდა გავითვალისწინოთ. ეს არის სპეციალურად ორსულობისთვის შექმნილი სარტყელი, რომელსაც გაიკეთებთ წელის ირგვლივ და მუცლის ქვემოთ. ეს კამერები მცირედ განსხვავდება ერთმანეთისგან და ყველას აქვს ერთი დანიშნულება. რა შეგვეხმარება? გვემსუბუქებს წელის ტკივილს, რომელიც დაკავშირებულია ხერხემალსა და წელის კუნთებზე გაზრდილ დატვირთვასთან, რაც დაკავშირებულია საშუალოსნოს და მუცლის ზრდასთან. გვეხმარება ყოველდღიური საქმეების შესრულებაში. თუ ვარჯიშობთ, ქამრის გამოყენებით ვარჯიში უფრო კომფორტული იქნება. რა უნდა გავითვალისწინოთ? არ არის ზუსტად დადგენილი ხანგრძლივი ტარების უსაფრთხოება, ამიტომ რეკომენდებულია მოიხსნათ ყოველ 1-3 საათში თითო საათით და დაისვენოთ. აუცილებელია დარწმუნდეთ, რომ ქამარი არ იწვევს კანის გაღიზიანებას და დისკომფორტს. მიაქციეთ ყურადღება, რომ ქამარი არ გიზღუდავდეთ მოძრაობას, არ გქონდეთ ძალიან მჭიდროდ და კარგად იჭერდეს მუცლის ქვედა მხარეს. ასევე ძალიან ფართოდ გამოიყენება მშობიარობის შემდგომი ქამარი, რომელიც განსაკუთრებით საკეისრო კვეთის შემდეგ გამოგადგებათ. მისი უპირატესობებია: ამცირებს ტკივილს, ხელს უწყობს, რომ ადვილად ადგეთ, იმოძრაოთ, აკეთოთ ყოველდღიური საქმეები. ამცირებს შეშუპებას, ხელს უწყობს მუცლის წინა კედლის კუნთების დაბრუნებას პირვანდელ მდგომარეობაში. გაითვალისწინეთ, არ მოქმედებთ წონის კლებაზე, არ ატაროთ მთელი დღე, პერიოდულად მოიხსენით და შეცვალეთ კომფორტული ტანსაცმლით. გამოიყენეთ მხოლოდ სპეციალურად ამისთვის შექმნილი ქამრები, რა თქმა უნდა ექიმის რეკომენდაციით. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ.